მოგესალმებით თქვენ უყურებთ სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვებას დღის მთავარ თემებს საბა ხვიჩია გაგაცნობთ. ქართული ოცნების ოფისში საპარლამენტო უმრავლესობის შეხვედრა გაიმართა სხდომას ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი დაესწრო. როგორც დეპუტატებმა შეხვედრის დაწყებამდე განაცხადა, შეხვედრაზე ოზენაისის სასამართლოს მოსამართლეების საკითხს, ასევე ბოლო დროის პარტიაში მიმდინარე მოვლენებს განიხილავენ. შეხვედრას უმრავლესობის წევრი ეკა ბესელია დაესწრო, რომელმაც სხდომის გამო სტრასბურგში ვიზიტი შეწყვიტა. სხდომის პარალელურად პარტიის ცენტრალური ოფისის წინ საზოგადოების ნაწილმა სხვადასხვა მოთხოვნით აქცია გამართა. აქციის მონაწილეების ნაწილმა სასამართლოს სისტემაში მიმდინარე პროცესები გააპროტესტა, პარტიის ოფისთან იმყოფებიან შეპესე საქართველოს მიერ დაზარალებული მიანაბრეები, რომლებიც ანაბრების დაბრუნებას ითხოვენ. აქციაზე ასევე იმყოფებოდნენ ბავშვთა სამყაროში გაჩენილი ხანძრის შედეგად დაზარალებულები, რომლებიც დამნაშავეების დასჯას ითხოვენ. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ბრიუსელში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელ ფედერიკა მოგერინის შეხვდა. სალომე ზურაბიშვილისა და ფედერიკა მოგერინის საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები იყო. აღსანიშნავია, რომ შეხვედრაზე ფედერიკა მოგერინი მხაზი გაუსვა იმას, რომ საქართველო კვლავ რჩება ევროკავშირის დღის წესრიგში და ის მოხარულია, რომ საქართველოს პრეზიდენტის პირველი ვიზიტი ბრიუსელშია. საქართველოს პრეზიდენტმა შეხვედრა გამართა ასევე ევროპარლამენტის პრეზიდენტ ანტონიო ტაიონთან. შეხვედრას საქართველოს პრეზიდენტმა ევროკავშირის წინაშე მდგარ გამოწვევებზე, საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების განვითარების პერსპექტივებსა და საქართველოს ევროპულ მისწრაფებებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ საქართველო ყურადღებით აკვირდება იმ მოვლენების განვითარებას, რადგან მიაჩნია, რომ ისინი პირდაპირ კავშირშია მის ევროპულ ინტეგრაციასთან. სალომე ზურაბიშვილმა შეხვედრაზე ევროპარლამენტში საქართველოს კვირეულის გამართვის შესაძლებლობაზე ისაუბრა, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის აზრით ევროპარლამენტის თანადგომის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიგნალი იქნება. შეხვედრის შემდეგ მხარეებმა მედიისთვის განცხადებებიც გააკეთეს. საქართველოს გზა ნატოში ინტეგრაციისკენ საქართველოს ერის და ჩვენს არჩევანს ასახავს. ჩვენი გზა ინტეგრაციისკენ ძალიან წარმატებულია, რამაც უზრუნველყო საქართველოს მეტი უსაფრთხოება, მისი თავდაცვის ძალების მეტი მზაობა და მოდერნიზაცია. აღნიშნული განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ბრიუსელში ვიზიტისას ნატოს გენერალურ მდივანთან შეხვედრის შემდეგ ერთობლივ პრესკონფერენციაზე გააკეთა. სალომე ზურაბიშვილის განცხადებით, მისი პირველი საგარეო ვიზიტი ბრიუსელში კიდევ ერთი დემონსტრირებაა იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი კავშირი ნატოსთან. ნატოს გენერალური მდივნის განცხადებით, საქართველო ნატოს ძალიან ღირებული პარტნიორია და ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ჩვენი საერთო უსაფრთხოების საქმეში. სალომე ზურაბიშვილმა ბრიუსელში პირველი სამუშაო ვიზიტი ნატოს საქართველოს კომისიის სხდომაზე დასწრებით დაასრულა, რომელიც ნატოს წევრი სახელმწიფოების მუდმივი წარმომადგენლების დონეზე გაიმართა. ნატოს საბჭოზე საქართველოს მიმართ ძალიან პოზიტიური განწყობა დაფიქსირდა და აღინიშნა, რომ საქართველო ნატოს არაჩვეულებრივი მოკავშირეა. შეხვედრებზე ფაქტიურად მხარეებმა მიმოიხილეს ყველა ის აქტუალური თემა, რომელიც პრიორიტეტულია ჩვენსა და ევროკავშირის დღის წესრიგში. საუბარი მართლაც ძალიან შინაარსობრივი იყო. ბუნებრივია, საქართველოს პრეზიდენტმა ხაზგასმით აღნიშნა ყველა შეხვედრაზე, რომ საქართველოს მიზანი, ქართველი ხალხის მიზანი არის საბოლოო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება, თუმცა ბუნებრივია ამ გზაზე ჩვენ ვიცით, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ არაერთი ასე ვთქვათ ამოცანა გვაქვს შესასრულებელი, ისევე როგორც რა თქმა უნდა მთელი რიგი სამუშაოები არის განსახორციელებული ევროპული მხარის მხრიდანაც. ამ კონტექსტში ყველა შეხვედრაზე ფაქტიურად ხაზი გაესვა მიმდინარე წლის მნიშვნელობა. ეს არის წელიწადი არაერთი გამოწვევისა, თუმცა ამავდროულად არაერთი შესაძლებლობისა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და პივისის აღმასრულებელმა დირექტორმა საქართველოში ხელოვნური ინტელექტის განვითარების პერსპექტივა განიხილეს. შეხვედრა დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გაიმართა. მხარეებმა იმსჯელეს მსოფლიოში ხელოვნური ინტელექტის განვითარების პოტენციალისა და ინოვაციების დანერგვის მნიშვნელობაზე, ასევე საქართველოს როლზე აღნიშნულ სფეროში. კორპორაცია პივისი მსოფლიოს 158 ქვეყანაში საქმიანობს და 250,000-ზე მეტი თანამშრომელი ჰყავს დასაქმებული. კომპანიის შემოსავალმა გასულ წელს 41 მილიარდ დოლარს გადააჭარბა.
ჩინეთში ავტომობილების ლიდერი მწარმოებელი გუანძოუ ავტომობილ გრუპი წლის ბოლომდე საქართველოში წარმომადგენლობას გახსნის. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძისა და კომპანიის ხელმძღვანელის შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. წარმომადგენლობის გახსნის შემდეგ კომპანია ქვეყანაში არსებულ გარემოს შეისწავლის, რის შემდეგაც ინვესტიციის განხორციელებისა და ობიექტების მშენებლობაზე გადაწყვეტილებას მიიღებს. საუბრისას ხაზი გაისვა საქართველოსა და ჩინეთს შორის ურთიერთობების განვითარების პოზიტიურ დინამიკას და გამოითქვა კომპანიასთან წარმატებული თანამშრომლობის იმედი. გუანძოუ ავტომობილ გრუპი ჩინეთში ავტომობილების ლიდერი მწარმოებელია, რომელსაც 84,000-ზე მეტი თანამშრომელი ჰყავს. ჯგუფი აწარმოებს სამგზავრო და კომერციულ სატრანსპორტო საშუალებებს, მოტოციკლეტებს, საავტომობილო ნაწილებს, ასევე საქმიანობს ფინანსურ და სადაზღვევო სფეროში. კომპანიის საბაზო კაპიტალის მოცულობა 18 მილიარდი დოლარია. სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდის საქართველოში დელეგაციას გააგზავნის, რის შემდეგაც კონკრეტულ წინადადებებს შეიმუშავებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძისა და ფონდის პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. საუბრისას სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს და ხაზი გაუსვეს მსოფლიოს მეურნეობის როლს, ასევე მის მნიშვნელობას ინკლუზიური ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფაში. სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი და გაეროსპეციალიზირებული სააგენტო რომელიც რომშია განლაგებული, მისი მიზანია ხელი შეუწყოს სოფლის მეურნეობის განვითარების დონისა და საკვების ხარისხის გაუმჯობესებას ბენეფიციარ ქვეყნებში, ეხმარება ფერმერებს, მცირე მეწარმეებს სხვადასხვა ტექნოლოგიის დანერგვასა და ათვისებაში. საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოსა და პოტენციურ საინვესტიციო პროექტებზე იმსჯელეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და თურქეთის ერთ-ერთი უმსხვილესი ინდუსტრიული ჯგუფის ქოშ ჰოლდინგის აღმასრულებელმა დირექტორმა შეხვედრაზე, რომელიც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გაიმართა. პრემიერმა ჰოლდინგის ხელმძღვანელს გააცნო საქართველოს მთავრობის ინიციატივები, რომლებიც ბიზნესის მაქსიმალურ ხელშეწყობას ისახავს მიზნად. ასევე მიაწოდა ინფორმაცია მსოფლიოს წამყვან რეიტინგებში საქართველოს მოწინავე პოზიციების შესახებ. ქოშ ჰოლდინგი თურქეთის ერთ-ერთი უდიდესი ინდუსტრიული ჯგუფია და მსოფლიოს უმდიდრეს 500 კომპანიას შორისაა. ჯგუფის საქმიანობის სფეროებია ენერგეტიკა, საკვები, ინტერტექნოლოგიები, სასტუმრო და ელექტრონიკის სექტორები. 90-იანი ისტორიის ჰოლდინგის 97,000-ზე მეტი თანამშრომელი და 10,000 ლიდერი ჰყავს, მისი წლიური შემოსავალი კი 25 მილიარდი დოლარია. მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ფინანსური ინსტიტუტი City Group-ი საქართველოს საინტერესო და სანდო პარტნიორად აფასებს. ამის შესახებ ჯგუფის თავმჯდომარის მოადგილემ დავოსში საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძესთან შეხვედრისას განაცხადა. საუბარი შეეხო საქართველოს ეკონომიკისა და კაპიტალის ბაზრის განვითარებას, ასევე დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში განსახილველ საკითხებს. ყურადღება გამახვილდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდასა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნაზე. პრემიერმა City Group-ის თავმჯდომარის მოადგილეს მიაწოდა საქართველოს მთავრობის საგადასახადო ინიციატივების შესახებ. შეხვედრისას ასევე ისაუბრეს ოპიკის ხელმძღვანელობის ვიზიტზე საქართველოში, რომელიც უახლოეს მომავალში იგეგმება. შეხვედრას საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულიაც დაესწრო. შოკოლადის წარმოებელი ცნობილი შვეიცარიული კომპანია Camel Black საქართველოში შემოდის. ამის შესახებ კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის და საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. კომპანია საქართველოში თხილის პლანტაციის გაშენებას გეგმავს, სწორედ ქართული თხილით აწარმოებს ის ცნობილ პროდუქტს რაგუსა, რომელიც პირველად ბაზარზე რამდენიმე ათეული წლის წინ გამოჩნდა. Camel Black-ის ხელმძღვანელი პროექტის წარმატებაში დარწმუნებულია და იმედოვნებს, რომ მისი განხორციელება უახლოეს პერიოდში დაიწყება. შოკოლადის წარმოებელი ცნობილი შვეიცარიული კომპანია Camel Black, რომელსაც არსებობის 80 წლიანი ისტორია აქვს, წლიურად 3700 ტონა შოკოლადის აწარმოებს, რომლის მეოთხედი ექსპორტზე გადის. ლოგისტიკის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია AGLAT Group-ი საქართველოსთან თანამშრომლობის შესაძლებლობას განიხილავს. როგორც კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა მამუკა ბახტაძესთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა, საქართველოს შესანიშნავი შესაძლებლობები აქვს შეასრულოს რეგიონული ცენტრის როლი. ყურადღება დაეთმო სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ და ლოგისტიკურ პროექტებს, ასევე საქართველოში ამ მიმართულებით არსებულ პოტენციალს. AGLAT Global Integrated ლოჯისტიკი ინტეგრირებული ლოგისტიკის ლიდერი მიმწოდებელია. კომპანიას მსოფლიოს 100 ქვეყანაში 500-მდე ოფისი აქვს და 22,000 თანამშრომელი ჰყავს. AGLAT-ის წლიური შემოსავალი 4 მილიარდ დოლარს აღემატება.
საქართველოს წარმოადგენს კარიბჭეს ზღვაზე გასასვლელის არ მქონე 8 ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან რეგიონში, რომელიც მომდევნო წლების განმავლობაში მთელი ევრაზიის კონტინენტის ეკონომიკური ზრდის მთავარი მამოძრავებელი ძალა გახდება. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გამართულ თემატურ დისკუსიაზე გამოსვლისას განაცხადა. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა ბიზნესის, ტრანსპორტისა და ლოგისტიკის სექტორში საქართველოს რეგიონულ ცენტრად ქცევის პოტენციალს. მამუკა ბახტაძის თქმით, საქართველოს სურვილია ხელი შეუწყოს ვაჭრობას და ტვირთბრუნვის ზრდას აზიასა და ევროპის შორის, ჩინეთსა და ევროკავშირის შორის და ამავდროულად საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელსაც ერთდროულად ორივესთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება აკავშირებს. მთავრობის მეთაურმა ასევე ყურადღება დაუთმო რეგიონის ეკონომიკურ პოტენციალს და ადამიანური კაპიტალის განვითარების მნიშვნელობას. თემატური დისკუსია დავისის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გაიმართა და მასში პრემიერ-მინისტრთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტი და ავსტრიის საგარეო საქმეთა ფედერალური მინისტრი მონაწილეობდნენ. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი გამყოფი ხაზისპირა სოფელ ქვეშის მკვიდრ ცოხნიაშვილების მრავალშვილიან ოჯახში იმყოფებოდა. ცოხნიაშვილების სოციალურად დაუსულ ოჯახს გორში მოქმედი სამკერვალო საწარმოო ლიდერისა და სახელმწიფო მინისტრის აპარატისგან პროდუქტები, წიგნები და საყოფაცხოვრებო ტექნიკა გადაეცა. სახელმწიფო მინისტრის თქმით, საწარმოო ლიდერი და მისი დამფუძნებელი ნინო გიორგაძე უმნიშვნელოვანეს საქმეს აკეთებენ, ვინაიდან საწარმოში დასაქმებულნი არიან იძულებით გადაადგებული პირები და ქალბატონების სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან. სახელმწიფო მინისტრთან ერთად ცოხნიაშვილების ოჯახში გორის მერი კონსტანტინე თავზარაშვილიც იმყოფებოდა. ეს სოფელ ქვეშში ცოხნიაშვილების მრავალშვილიან ოჯახს ვესტუმრეთ სამკერვალო საწარმოო ლიდერთან ერთად, ქალბატონ ნინო გიორგაძესთან ერთად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. თავად გააჩნია სოციალური საწარმო, სადაც დასაქმებული ყავს იძულებით გადაადგილებული პირები და სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან ქალბატონები. ძალიან მაღალი პასუხისმგებლობაა ის, რომ როდესაც მოგება აქვს ამ საწარმოს უკვე, გარკვეულ პროცენტს ის ხარჯავს აი ამ რეგიონში მავთულხლათების ახლოს სოციალურად დაუცველ ოჯახებზე. და მგონია ეს არის მაგალითი, მე არაერთხელ მithქვავს და ნამდვილად ქალბატონი ნინოც არის ის ქალბატონი, ის სახე, რომელიც მავთულხლართებს უპირისპირდება ესეთი შემართებით და ძალიან კარგი იდეით და საქმით, რომ ეხმარება დაუცველებს, კონფლიქტით დაზარალებულებს დასაქმებით პირველ რიგში. ჩემი სახელითაც, ჩემი აპარატის სახელითაც, რა თქმა უნდა, ამ ოჯახს დღეს დავეხმარეთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ არამხოლოდ ერთ ოჯახს, არამედ ამ სოფლებში ყველა ოჯახს, რომელიც მავთულხლართების პირისპირ ცხოვრობს, ვეხმარებით იცით 5 წელიან საბაზისო საჭიროებების საკმაყოფილებაში, გაზიფიცირებით, წყლით, ამბულატორიებით, სწავლის საფასურის გადახდით და რა თქმა უნდა, მინდა ვისურვო, რომ გამრავლდნენ ეს ოჯახები, როგორც ახლა ცოხნიაშვილების ოჯახში არის მრავალშვილიანობა და რაც თავარი ამ ბავშვებს ჰქონდეთ ძალიან კარგი წარმატებული და მშვიდობიანი მომავალი. სამკერვალო საწარმო ლიდერმა 2018 წლის დეკემბრისთვის გაყიდული შემოსავლიდან თანხის ნაწილი მიმართა სოფელ ქვეში მაცხოვრებელი ცოხნიაშვილების ოჯახისათვის. ეს არის ბიზნესის ჩვენი როგორც ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა, სადაც არის ჩართული სახელმწიფო, საზოგადოება და მედია როგორც ამ პროცესის მნიშვნელოვანი მონაწილე. ამ ოჯახს ჩამოვუტანეთ საკვები პროდუქტი, ჰიგიენური საშუალებები და ბავშვებისათვის ჩამოვიტანეთ წიგნები, გარკვეული პერიოდი მათი ოჯახი შეძლებს თავის გატანა. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში კარალეთის მოსახლეობაში ხვდა. სახელმწიფო მინისტრმა ადგილობრივებისგან მათ წინაშე მდგარი გამოწვევებისა და საჭიროებების შესახებ მიიღო ინფორმაცია სოფლის კრებაზე. კარალეთის მოსახლეობა მათთვის პრიორიტეტული და ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ იბრძელა, რომელიც დაფინანსებას სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებშია შესაძლებელი. შეხვედრას აგრეთვე ესწრებოდნენ გორის მერი და მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებიც. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი დაიწყო სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 20 მილიონი არის გამოყოფილი, რომ სოფლებს დავეხმაროთ იმ პირველადი და ყველაზე მნიშვნელოვანი საჭიროებების დაკმაყოფილებაში, რასაც თითო სოფლის მოსახლეობა განსაზღვრავს. ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს 15 იანვრიდან
ფაქტობრივად ყველა სოფელში ტარდება სოფლის კრება, სადაც მოსახლეობას აქვს შესაძლებლობა, რომ თავად განსაზღვროს ის ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც პირველ ეტაპზე უნდა რომ დაფინანსდეს აი ამ 20 მილიონიდან. თანხა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს 3700 სოფელი, თითოეულ სოფელზე შეიძლება არ იყოს ისეთი, რომელიც ყველა პრობლემას მოაგარებს, მაგრამ ჩვენ ვდგამთ ამ ნაბიჯებს და გვინდა რომ ეს იყოს მუდმივი პრაქტიკა, როდესაც თითო სოფლის მოსახლეობის მონაწილეობით შევძლებთ საჭიროებების პასუხისგაცემას და კიდევ უფრო მეტი მოძლიერებას ამ სოფლების თანდათან, რომლითაც მოსახლეობა დამაგრდება სოფელში, გაძლიერდება და შეძლებს უკვე ესეთი საქმიანობის განხორციელებას, რომელიც მეტ შემოსავალს და დოვლათს მოუტანს. დღეს სოფელში საქართველოს მოსახლეობის ნახევარი ცხოვრობს, სამუშაო ძალის ნახევარი არის. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დოვლათიც, რომელიც სოფელში ექმნება, იყოს შესაბამისი და ამიტომ ჩვენ აუცილებლად დაუდგებით გვერდით ჩვენ სოფლებს, სოფელში მცხოვრებ ოჯახებს და ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია, რა თქმა უნდა, დღეს აგერ კარალეთში ვარ, იმ სოფელში, რომელიც დაზარალდა ომის დროს და მიუხედავად ამისა არის ძალიან ძლიერი სოფელი, ძალიან ახლოს არის მართლმხლართებთან და რა თქმა უნდა განსაკუთრებით გულშემატკივრობ ამ რეგიონს, ამ რაიონს, ისევე როგორც ყველა სხვა სოფელს საქართველოში. ჩვენ წლების შემდგომ შევძლოთ ის, რომ რადიკალურად შეიცვალოს უკვე სურათი. წითელას ეპითაფეთქების შეჩერებისა და გრიპით ავადობის გაზრდილი მაჩვენებლის შესამცირებლად კომპლექსური ღონისძიებები გრძელდება აღნიშნულთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე იმსჯელეს. წითელას ვაქცინაცია პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებში საგანგებო რეჟიმში გაგრძელდება. მოქალაქეებმა, ვისაც ვაქცინაცია ჩატარებული არ აქვს ან არ ფლობს და დადასტურებულ ინფორმაციას არის თუ არა იმუნური ინფექციის მიმართ ვაქცინის გასაკეთებლად პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებას უნდა მიმართონ ამ დრომდე ვაქცინაცია 4300-ზე მეტმა მოქალაქემ ჩაიტარა. ახალი პროტოკოლის მიხედვით ვაქცინაცია სახელმწიფოს მხრიდან სრულად ფინანსდება. კვლავ შენარჩუნდება გრიპის ვირუსით ავადობის მაჩვენებლობის შემცირებისკენ მიმართული ტაქტიკური ღონისძიებები. უახლოეს დღეებში კი ქვეყანას გრიპის ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის ახალი მარაგი შემოვა. წითელას საწინააღმდეგო ღონისძიებების გაძლიერების შესახებ პარასკევს საქართველოს მთავრობამ ეს განკარგულება დაამტკიცა. ამ განკარგულების მიხედვით ბევრი დავალებებია იქ ადგილობრივ ხელისუფლებაზე, განათლების სამინისტროზე, ჯანდაცვის სამინისტროზე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის სტრუქტურებზე, საზოგადოებრივ ჯანდაცვებზე და ასე შემდეგ. და მთავარი ღერძი ამ დადგენილების გახლავთ ის, რომ რაც შეიძლება ფართო მასშტაბით უნდა ვაწარმოოთ არავაქცინირებული ადამიანების ვაქცინაცია. და მთავარი მესიჯი რა არის, რომ ყველა მშობელმა გადაამოწმოს და სკოლის მასწავლებელმა თუ ბაღის აღმზრდელმა თავისი მოწაფის ან შვილის აცრის სტატუსი, თუ ბავშვი არ არის ორჯერადად აცრილი 1 და 5 წლის ასაკში, აუცილებლად მიიყვანონ და აცრან. ასევე თითოეულმა მოზრდილმა ადამიანმა 15 წლის ზემოთ თუ არ ახსოვს მას, რომ გადატანილი აქვს წითელა ან აცრილია თუ არა და ჩანაწერს ვერ პოულობენ აცრისას, აუცილებელია რომ არაფერი პრობლემა არ არის, მივიდეს და ერთხელ დამატებით აიცნას. ამ ერთჯერადი აცრით ის დაიცავს თავის თავსაც და თავის ირგვლივ მყოფებსაც, რომ წითელა არ გავრცელდება. ამ ეტაპზე ამ განკარგულების შემდეგ სერიოზულად გაინტენსივდა აცრები, აი ჩვენ ახლა მონაცემები გვაქვს შაბათის, კვირის, ორშაბათის და ამ 3 დღის განმავლობაში დამატებით უკვე 4000 ადამიანია ქვეყანაში აცრილი. რაც თავისთავად კარგია. თუ ამ ტემპით წავედით, ჩვენი გათვლებით გვინდა რომ დაახლოებით 200000 ადამიანი წელს თუ ავცერით დამატებით ქვეყანაში, ხომ? მაშინ სერიოზულად უკვე შევაჩერებთ კი არა, წავალთ აღმოფხვრისკენ წითელა. სოფლის ხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სოფლის კრებების ჩატარება მთელი საქართველოს მასშტაბით გრძელდება. 15 იანვრიდან სოფლის კრებების 300-ზე მეტ სოფელში უკვე ჩატარდა. 1 მარტამდე საქართველოს სოფლების მოსახლეობა თავად გადაწყვეტს თუ როგორ დაიხარჯება პროგრამისთვის განკუთვნილი 20 მილიონი ლარი. დასაფინანსებლად შერჩეული პროექტების გარდა კრებაზე მოსახლეობა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების დამატებით საჭიროებებზე აწვდის ინფორმაციას. რამდენიმე სოფელში სოფლის კრება ვერ ჩატარდა კვორუმის არარსებობის
მოწყობილობის გამო, თუმცა შეკრებილი მოსახლეობა მაინც ესაუბრა თვითმმართველობის თანამშრომლებს მათი სოფლის საჭიროებებზე. პროგრამა სულ 3700 სოფელს მოიცავს, სადაც კონკრეტული პროექტები მოსახლეობასთან კონსულტაციებით და კრებებზე მიღებული გადაწყვეტილებებით შეირჩევა. პროგრამის მიმდინარეობის და შესრულების საერთო კოორდინაციას და მონიტორინგს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო განახორციელებს. საქართველოში აკრედიტირებული უცხო ქვეყნების თავდაცვის ატაშეები საქართველოს თავდაცვის ძალების აღმოსავლეთ სარდლობის ქვედანაყოფებს სტუმრობენ. სამხედრო ატაშეების ასოციაციის წარმომადგენლები ვაზიანში მეოთხე მექანიზირებულ ბრიგადაში იმყოფებოდნენ. უცხო დიპლომატებს მასპინძლობა თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდალმა პოლკოვნიკმა ალექსანდრე კიკნაძემ გაუწია. ბაზაზე ვიზიტის ფარგლებში თავდაცვის ატაშეებმა ბრიგადის ინფრასტრუქტურა, ტექნიკა და შეიარაღება დაათვალიერეს და სიმულაციური სწავლების ცენტრი მოინახულეს. სამხედრო ატაშეების ასოციაცია საქართველოში აკრედიტირებულ და არარეზიდენტ 35 დიპლომატს აერთიანებს თავდაცვის ატაშეების საქართველოს სამხედრო უწყებასთან ორმხრივი სამხედრო გეგმის ფარგლებში თანამშრომლობენ და საქართველოს თავდაცვის ძალების ქვედანაყოფებს რეგულარულად სტუმრობენ. თავდაცვის ძალების აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე ბრიგადაში ჩატარდა აღმოსავლეთ სარდლობის შტაბის და დაქვემდებარებული ქვეყანაყოფების შეხვედრა საქართველოს აკრედიტებულ სამხედრო ატაშეებთან, რომელთაც ჩვენ გავაცანით 2018 წელს შესრულებული დავალებები, ასევე გავაცანით ჩვენი გამოწვევები, ჩვენი დავალებები და ჩვენი მითითებები თავდაცვის მინისტრის და თავდაცვის ძალების მეთაურიდან გამომდინარე, რაც ამოსანები გვაქვს დასმული ჩვენ 2019 წელში. გავამახვილეთ ყურადღება GDR-ის ბატალიონების, საქართველოს თავდაცვის პროგრამით მოსამზადებელ და მომზადებულ ბატალიონებზე, გავამახვილეთ ყურადღება ნატოს საფირიაგირების ასეულზე, რომელიც ეხლა იქნა სერტიფიცირებული ნატოელების მიერ, გავამახვილეთ ყურადღება და მათ ჰქონდათ შეკითხვები ამოცანით მართვის სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით, ტოტალური თავდაცვის კონცეფციასთან დაკავშირებით, პერსონალ მენეჯმენტით კუთხით ჰქონდა შეკითხვები, ჩვენს რეგულაციების და ჩვენი სარდლობის დონის ფარგლებში გაცემული იქნა მათზე ყველა იმ შეკითხვაზე პასუხი, რატომ ის მოსაგებია. მოხარული ვარ, რომ როგორც სამხედრო ატაშეების ასოციაციის წევრი, ვაზიანში ვიმყოფები და საშუალება მაქვს აღმოსავლეთ სარდლობისა და მეოთხე მექანიზებული ბრიგადის ბრიფინგი მოვისმინო. სიმულაციური სწავლების ცენტრის დათვალიერება, არსებული შესაძლებლობების გაცნობა და ქართულ სამხედრო მოსამსახურეებთან შეხვედრაც ძალიან საინტერესოა. მიმდინარე კვირის განმავლობაში საინჟინრო ბრიგადასა და საარტილერიო ბრიგადას ვესტუმრებით. ბოშში ვიმყოფებოდით ავიაციის ბრიგადასა და სპეციალური ოპერაციების ძალებში. ტრადიციულად საქართველოს თავდაცვის ძალებთან და თავდაცვის სამინისტროსთან კარგად თანამშრომლობთ. საქართველოს ვენესუელის ოპოზიციის ლიდერი ქვეყნის დროებით პრეზიდენტად აღიარა. ეს განცხადება ტვიტერით საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა გააკეთა. ხუან გუაიდოს ვენესუელის დროებით პრეზიდენტად უკვე აღიარა დონალდ ტრამპმაც შტატების და საქართველოს გარდა ოპოზიციის ლიდერს პრეზიდენტად 9 ქვეყანა აღიარებს. აღსანიშნავია, რომ ინსტაგრამმა და ფეისბუქმა ნიკოლას მადუროს ვენესუელის პრეზიდენტის ოფიციალური სტატუსი გააუქმეს. სოციალურმა ქსელებმა მადუროს გვერდიდან ლურჯი ნიშანი წაშალეს, რომელიც გვერდის ნამდვილობას ადასტურებს. ამავდროულად ინსტაგრამზე ოპოზიციის ლიდერის ხუან გუაიდოს გვერდს ვერიფიკაციის ნიშანი გაუჩნდა ვენესუელის ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს ნიკოლას მადუროს მხარდაჭერას თურქეთის პრეზიდენტიც უცხადებს. ბრიტანეთის მოქალაქე ჯეკ შეპერდი, რომელსაც ახალგაზრდა ქალის მკვლელობა ედებაბრალა და რომელიც საქართველოში იმალებოდა, პოლიციას ჩაბარდა. ამის შესახებ ინფორმაციას ბრიტანული Sky News-ი ავრცელებს. შეგახსენებთ, რომ ჯეკ შეპერდი საკუთარ კატერს ნასვამ მდგომარეობაში მართავდა სიჩქარის გადაჭარბების გამო კატერი გადაბრუნდა, რასაც 24 წლის შარლოტა ბრაუნის სიცოცხლე ემსხვერპლა. მამაკაცმა გოგონას დახმარება არც სადასამაშველო სამსახური კი შეცდომაში შეიყვანა. შემთხვევა 2015 წლის დეკემბერში მოხდა. შეპერდი კი 2018 წლის ივლისში სასამართლო პროცესის დაწყებამდე გაუჩინარდა და მის პოვნას პოლიციელები ამ დრომდე ვერ ახერხებდნენ. სულ ეს იყო ჩემს ხელდა არსებული ინფორმაცია, ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა, მე კი დროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.